მეტად მომიწონა, რომ ყველაზე მეტად ეს მომიწონა, რომ ყველაფერი მომეწონა უფრო. მოგესალმებით. დღეს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა და ტრადიციულად არქის ერთი დიდი ოჯახი ერთად აღვნიშნავთ ამ მხიარულ დღესასწაულს. 1 ივნისისადმი მიძღვნილი ღონისძიებები არქის საბურთალოს ულამაზეს და კეთილმოწყობილ ეზოში და ასევე არქი ისნის ეზოში მიმდინარეობს. დღეს აქ წარმოდგენილია ბავშვებისთვის საყვარელი არაერთი ღონისძიება, სხვადასხვა გმირები, მასკოტები, ოჩოფეხები, ასევე ნუგბარი, რაც ბავშვებს ძალიან უყვართ, შესაბამისად აქ ძალიან დიდი მხიარულებაა. ჩვენ ვიმყოფებით არქი საბურთალოს კომპლექსის ტერიტორიაზე, სადაც მოვედით, რომ მიულოცოთ ჩვენს პატარა არქელებს. მოგეხსენებათ, ჩვენ 45,000-ზე მეტ არქელს ვაერთიანებთ ერთ დიდ ოჯახად და ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტი არქელებზე ზრუნვაა. სწორედ ამიტომ ყველა მნიშვნელოვან ღონისძიებას ჩვენ ერთად აღვნიშნავთ ერთ დიდ ოჯახად. არქის ეზოში განსაკუთრებული მხიარულება და განწყობაა. ჩვენი მიზანია პატარა არქელებს დაუვიწყარი ემოციები ვაჩუქოთ და როგორც ერთ დიდ ოჯახში ერთად გავატაროთ ეს მნიშვნელოვანი დღე. ძალიან სასიამოვნოა ყოველი დღე, რომელიც ჩვენს შვილებს და ბავშვებს უკავშირდება. ძალიან კარგია ის, რომ არქი დღესასწაულებზე, ეზოს გახსნაზე, ესეთ ლამაზ დღეებს ჩუქნის ჩვენს პატარებს და არქელებს ზოგადად. და რა ვიცი, ყველა ბავშვს ულოცავ დღევანდელ დღეს და მათი უფლებებისთვის ბრძოლა არასდროს გამხდარიყოს, საჭირო ისეთი შვიდი და კარგი გარემო ქონოდეთ ყველგან. მე გადმოვედი ერთი წელია, ძალიან სიამოვნებს ეს ყველაფერი, რაცაც ატარებს ღონისძიებებს, საახალწლო, საღდგომო, აი ესეთ ბავშვებისთვის. ყველაზე მეტად მომეწონა ბამბის ნაყინის დახლები. ძალიან მომეწონა ბამბის ნაყინი და ძალიან გამრიალი იყო.